ქართულ ხალხს ისევ ფეხბურთი გააერთიანებს. ქართული ფეხბურთისთვის ისტორიულად მნიშვნელოვანი დღეა. საქართველოს ნაკრები ევროპის ჩემპიონატზე პირველ მატჩს გამართავს. შეხვედრა დღეს თბილისის დროით 20 საათზე დორტმუნდში, სიგნალ იდუნა პარკზე გამართება. საქართველოს ნაკრები თურქეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. დღევანდელ მატჩზე ფეხბურთელებს წამყვანი მოთამაშე ოთარ კიდეიშვილი ვერ დაეხმარება. მთავარმა არხმა გაარკვია, რომ თურქეთს 45,000 გულშემატკივარი უქომაგებს, ხოლო საქართველოს ეროვნულ ნაკრებს 15,000 გულშემატკივარი ეყოლება. ჩვენ წარმატებას ვუსურვებთ საქართველოს ნაკრებს ამ უმნიშვნელოვანეს დღეს და ვიმედოვნებთ, რომ თამაში ჩვენი გამარჯვებით დასრულდება. მესამე დღეა დედაქალაქის მოსახლეობის უდიდეს ნაწილს წყალი არ მიეწოდება. ზუსტად არავინ იცის, როდის აღდგება სრულად თბილისის უბნებში წყლის მიწოდება. უახლოეს დღეებში კი თბილისის სხვადასხვა რაიონებში მცხოვრებლებს წყალი გრაფიკით ექნებათ. ნაწილს კი სასმელ წყალს რეზერვუარებით მიაწვდიან. ოფიციალური განცხადება ჯორჯიან ვოთერ ენ ფაუერმა გავრცელა, სადაც უწყლობის მიზეზად სოფელ წიწამურთან მაგისტრალური მილსადენის დაზიანებაა დასახელებული. კომპანიაში ჯერ კიდევ არ იციან, როდის შეძლებ ან უწყლოდ დარჩენილ მოსახლეობას წყლის მიწოდება აღუდგინონ. თბილისთან ერთად მესამე დღეა უწყლოდაა დარჩენილი ქალაქი მცხეთა და სოფელი წიწამური. არაფერზე ყურადღებას არ გვაქცევენ. სამი დღეა წყალი არ აგვაქვს. არც არავინ გაგვაფრთხილა, არც არავინ არაფერი არ გვითხრა, რომ რაშია საქმე, რა გავაკეთოთ, აი არ ვიცი. ტელევიზორში მაინც გამოსულიყვნე და ყოფი ეთქვათ, რომ აი დაზიანებულია და იცოდეთ, რომ წყალი არ გექნებათ. მოგვემარაგებინა, რაღაცით მოვიტანდით, სხვაგნიდან გვექნებოდა. ვინმე თქვენ გამოსული ჯიბებიდან ან აღზით თუ მოგიტანათ წყალი? არა. არა, ხო და რა სამომავლოდ შეიძლება იყოს? არ ვიცი, მოვისმენი, რაღაც წიწამურთან არის დაზიანება. არ ვიცი, ერთხელ დაზიანებაა და ალბათ აღადგენენ, აბა როგორ შეიძლება? მოგწერეს ცოტა ხნით ადრე და ვერ მოვასწარეთ მაინც ისე ავსება მაინც და მოიტანენ ისე, მე არ ვიხავს. არა, არ მოუტანიათ მაგრამ. არ მოუტანიათ საერთოდ, ხო? არც რაღაცა მცირე რაოდენობით. არა, მე არ ვიყავი, მე გვიან მოვედი, მაგრამ არ გამიგია რომ მოეთანო. მეზობლებს ხომ გეუბნებიან, რომ ავზებით წყალი მოიტანეს ან რამეს ქალში, ან ლუდის მოვახმარებთ? არა, არ ვიცი, ლუდის მოვა, მაგას არავინ არ გეუბნება, კაი არ გვითხარ, მაგრამ არ გეუბნება. ქუთაისში ტურისტებისთვის შექმნილ აპლიკაციას, რომელსაც ხელისუფლებამ გეიარ გამეიარე და არქვა ხალხის პროტესტის შემდეგ სახელი შეეცვალა. აპლიკაციას, რომლის შექმნაზეც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 105,000 ლარი დაიხარჯა, ამიერიდან ქალაქი მუზეუმი დაერქმევა. ქუთაისის საბიუჯეტო ორგანიზაცია იძულებული გახდა სახელწოდებას შეეცვალა, რადგან სახელს გეიარ გამეიარე ქალაქის შეურაცხყოფად მიიჩნევდნენ ადგილობრივები, მესამე სექტორი და ოპოზიცია. საზოგადოების პროტესტი გამოიღო თავისი შედეგი და ქუთაისის მერმა უარი განაცხადა და უარი თქვა საბოლოო ჯამში აი ამ რაღაცა გაურკვეველი ქუთაისისათვის შეურაცხყოფელი გეიარ გამეიარეს დახმარებისაგან და ჩემისას დამკვლაფის თავიდან აცილება სრულიად შესაძლებელი იყო, რომ თავის დროზე გამოცხადებული იყო დისკუსია ამ საკითხთან დაკავშირებით. ქუთაისის მერმა პირველი რაც უნდა გააკეთოს საზოგადოებას წარუდგინოს დეტალური ანგარიში და პრეზენტაცია, რაში დაიხარჯა 105,000 ლარი, ტურიზმის სფეროს, შესაბამისი პროფესიონალების, ახალგაზრდების და ყველა დაინტერესებული ჯგუფის ჩართულობით გაიხსნა საჯარო დისკუსია, რომ აი ამ აპლიკაციას დაერქვას შესაბამისი სახელი, რათა საზოგადოებისათვის ის მისაღები იყოს. ევროკავშირისგან ყველაზე დიდი დახმარება ქართული ოცნების სამინისტროებმა მიიღეს მას შემდეგ, რაც რუსული კანონის დამტკიცების გამო სამთავრობო პროპაგანდისტები ამტკიცებდნენ, რომ ევროპა მხოლოდ მესამე სექტორს აფინანსებს. ევროკომისიის გენერალურმა დირექტორატმა საჭიროდ ჩათვალა საჯარო გაეხადა ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელმა სამინისტრომ რამდენი ლარის დახმარება მიიღო. ანგარიში თირკვევა, რომ საქართველოს სამინისტროებს 10ჯერ მეტი თანხა გამოეყოთ, ვიდრე სამოქალაქო საზოგადოებას. 2019-2024 წლებში საჯარო ადმინისტრაციებმა ევროკავშირისგან დახმარების სახით 517 მილიონი ევრო მიიღეს, მათ შორის 75 მილიონი ევრო COVID პანდემიის დროს სესხის სახით.
ევროკავშირის განცხადების გაკეთება მოუწია იმ სამარცხვინო დემაგოგიურ განცხადებებზე, რასაც აკეთებს საქართველოს მთავრობა, თუ მე დახმარების დიდი ნაწილი ხმარდებაო არასამთავრობო სექტორს, დაკნინობით რაღაც NGO-ებად მოიხსენიან და გაკეთდა განცხადება, რომ 600 მილიონი დოლარი 2024 წლებში გამოიყო ევროკავშირის მიერ. იძულებული გახდნენ, რომ გააკეთებინათ განცხადება, რომ 10ჯერ მეტი მისცეს ბული მთავრობას. აი ესეთი დემაგოგიური მანიპულაციების გაბათილება უწევს ევროკავშირის ძალიან მაღალ ჩინოსანს. ევროკავშირს მოუწია კიდევ ერთხელ გაეკეთებინა განმარტება, რომ რეალურად ის დახმარება, რომელსაც ის საქართველოს უწევს, ყველაზე მეტად სწორედ საჯარო უწყებებს და სახელმწიფო სტრუქტურებს მიემართება და აი ეს თეორიები, კონსპირაციის თეორია იქნება თუ ნეგატიურ კონტექსტში ევროკავშირის მხარდაჭერის წარმოქმნა, რა თქმა უნდა, არ შეესაბამება სიმართლეს და ძალიან ცუდად არის აღქმული. სასტიკად ნაცემი აქტივისტები და დაუსჯელი მოძალადეები ამ დრომდე დუმს ხელისუფლება და პოლიცია ბოლო დროს მომხდარ არაერთ თავდასხმის ფაქტზე. ისევ არ არის იდენტიფიცირებული აქტივისტ და სტუდენტ ლერი დარჯანიაზე თავდამსხმელები, რომლებიც გუშინ დილით 22 წლის ახალგაზრდა საცხოვრებელ სახლთან დახვდნენ და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ოპოზიციონერები ქართულ ოცნებას ძალადობის ხელშეწყობაში, წახალისებასა და ძალადობისკენ მოწოდებებში ადანაშაულებენ და კარგად იციან, რომ მათი ინტერესი მოძალადეების გამოვლენა არა. ივანიშვილის გუნდის ერთადერთ მიზანს მათივე განმარტებით ოპონენტების დაშინება, დევნა და თავდასხმები წარმოადგენს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა იაზრებს იმას, რომ არ შეიძლება ხელისუფლებაში ყალდეს ზალა, რომელიც პოლიტიკურ ოპონენტებს ფიზიკურად უსწორდება, ასევე არ შეიძლება ადამიანი იყოს მართალი და საკუთარ სიმართლეს ფიზიკური ძალის დემონსტრირებით ამტკიცებდეს. საბოლოო ჯამში ამით უნდათ ადამიანების დაშინება, სამოქალაქო საზოგადოების და პოლიტიკოსების დაშინება, ეს არის რუსული ხელწერა, თუმცა კარგია ის, რომ ეს არ გამოძდით, მე ჯერ არ მინახავს ამით დაშინებული ადამიანი. მეორე სკრუ ისინი ღია დაახდენენ იმის დემონსტრირებას, რომ მათ ხელშია პოლიცია, მათ ხელშია შინაგან საქმეთა სამინისტრო და არ აპირებენ ამ ფაქტების გამოძიებას, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები, ვინც ეს გააკეთა, საავადმყოფო დამნაშავეების ნაწილი იდენტიფიცირებულია. ეს არის ის ერთადერთი ბერკეტი, რაც ხელისუფლებას, შეშინებულ ხელისუფლებას შერჩა. ეს არის ბერკეტი, რომელსაც ეწოდება ტიტუშკების დაჯგუფება, რომლებიც ყოველდღიურად, ესე იგი, უსაფრთხოებიან ადამიანებს და თან ლაჩრულად, იმიტომ რომ 7 ერთზე, 5 ერთზე, ზოგიერთ შემთხვევაში 10 ერთზე მიდიან. ეს არის თანაშაული ქართველი ხალხის მიმართ, რასაც რუსული ოცნება ჩადის და ვერც იაზრებს რას ჩადის, იმიტომ რომ ისინი არიან აგონიაში და ამ აგონის გამოსხივება ზუსტად ის, რასაც აკეთებენ ისინი ყოველდღიურად. როგორ და რატომ იღებენ ქვეყნები რუსული სტილის უცხოური აგენტების შესახებ კანონს ჰელსინკის კომისია საგანგებო ბრიფინგს სწორედ ამ თემაზე 20 ივნისს გამართავს. შეხვედრაზე განიხილავენ ყველა იმ ქვეყანას, სადაც ამ ავტორიტარულ ინსტრუმენტს სამოქალაქო საზოგადოების რეპრესირებისთვის იყენებენ. განსაკუთრებული აქცენტი საქართველოზე, ყირგიზეთზე, სლოვაკეთსა და უნგრეთზე გაკეთდება, ნათქვამია ჰელსინკის კომისიის განცხადებაში. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი მომდევნო საინფორმაციო გამოშვებით უკვე 9:00-ზე დაბრუნდება პირდაპირ ეთერში.